საქართველოს ოლიმპიური ნაკრების წევრი ბეთქილ შუკვანი ლონდონში იმყოფება და სასამართლოში სარჩელის შეტანას გეგმავს. ძიუდოისტი იურიდიული დახმარებისთვის საადვოკატო კომპანიას მიშკონ და რეიას მიმართავს. შუკვანი როგორც მსაჯების ისე საქართველოს ოლიმპიური ნაკრების წინააღმდეგ აპირებს სარჩელის შეტანას ოლიმპიური ქარტიის მიხედვით სპორტსმენის პოლიტიკური ნიშნით დებნა კანონით იჯება. შუკვანის მტკიცებით მას საქართველოს ნაკრების წევრები ქართული ოცნების მხარდაჭერის გამო ავიზროვებდნენ. ჩავალაგე ეს პატარა სუნკა, რაც ჰქონდა, დიდი სუნკაც არ წამომიღია, რაც მჭირდებოდა გზაში, ეგენი ჩავდევი პასპორტი ესენი და მე ჩორნი ხოდი, რასაც ქვია, მაგიდან გავედი და რო ჩავედი პირველ სართულზე, დამხვდნენ იქ გარეთ ვიღაცეები იდგნენ. პირველ სართულდან ისე მეორე სართულზე ავედი, გავაღე ეს ფანჯარა, ფანჯრიდან გადავხტი ეზოში და კიდე ეზოდან იყო პატარა გადასახტომი, გადასახტომიდანაც გადავხტი რა.